კარგი გამარჯობა YouTube მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მადლობა ყველაფრისთვის, იმ თბილი სიტყვებისთვის, იმ დალაიქებისთვის, იმ გამოწერისთვის. ასე რომ ჩვენც ესე იგი ვზრუნავთ იმაზე რომ რაღაც ისეთი იარაღები გაჩვენოთ, რაც მაგალითად გონიათ რომ მარტო საზოგადოებით არის და არ არის საქართველოში. არა მეგობრებო, საქართველოშიც არის ბევრი კარგი იარაღი, ერთეულები, აი მსოფლიოში რომ ერთეულებია, ის ერთეულებიც არის აქ. ასე რომ მესამე სერია უკვე დავიწყეთ. Mă dazazam, mă eclavar, magazia apache și rogor să ițit, ce gândiți mă cuide tac da arci, tot când ți s-a sroli iaragi, modi mașini David Scott. Da, pire buli, ați țina ze cudi David Ovet, ce e Thompsoni, imit David Scott. Cari gamor joba, zaza, mă gesam, ce mă govaro, adlo baro, este goane biuri, fra. Mogesalmebi, ce ai megovor, madloba shen, da, da, didi madloba, me am aklar mevelodi ase, am khela gamokhmavorobebs da eset kark da tvil tken pasuks, ugrmesi madloba, imtor ro asostvis da chemtsvet sakovt mishtolovania ro vigats kitkhulovs, vigatsa ismens, autsilebelia ro arxi gamoizerot ro es qualaferi tken pirveli gaigot, da tvlit ro tu es ragatsa formit da gekhmarebat, no daigot ragats garkvoli informatsia, ro asostvis da chemtsvet sakovt kargi da Sasemul nu-i kneba, da, ari kideva, samo strus. Pirul lui Ximinda, Mogaxenotro, Čoro Aksenotro, Apači Čamok, Apači Čamok, da, ne bi smir, magazia, Aramartu, Apači, Karavani, Kalibri, Battlegroundi, Tundaco, Diana, Diana Plus, aia am hals, ahali, era, că Čamok, Tavisi, Tavianti, politici, Tavianti, se tutka, kneba, Mero Aksene, Čamok, Čamok, Nahmari, sa colecție, ia. Neuradi. Neuradi, romul este cu un ghindar, dar maxim cu o istorie. Scoașem, cu o și ahali arax. E zuga magazin, tauie antipolitic, da, tauie antipolitic, man, tu cu un ghindar, ce gizlet, progurs, mașin, vaccine, zahar, tu luscam, tu luscam, așa, le bascas. Modi, David, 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 hot, țire, ce ve, hot, im, iarax, romul, te-ai stavam, tare, te sari, Thompsoni, Kerzot, Helsiguac, Thompsonis modeli romeli tari atas hras odzdarva IFT ეს ძალიან საინტერესო თავისი кейსი თავისი кейსი ეს არის ძალიან საინტერესო ხუთი ეს ხუთი არის გამოძიების ფედერალურ ბიუროს საკუთრება როცა კი მართლა ესე გამოძიების ფედერალურ ბიურო აი ამ ხუთით ამ ხუთით გამოძიების ფედერალურ ბიუროს გადაქონდა დაშლილ მდგომარეობაში ეს ანუ ხუთიც ისტორია ხუთიც ისტორია იმიტომ რომ ხუთიც ნამდვილია ხუთიც ნამდვილია და ხუთიც ეს კარი კომპლექსი ესეთი ხუთი იარაღი შექმნა გენერალ ჯონ ტაფაიერლო ტომპსონმა 1918 წელს მიიღო ამის პატენტი იარაღი არის რომელიც ისთვის ღია საკეტით აქვს 45 კალიბრი და ყველაზე ის არის რომ საბჭოთა კავშირში საკმაოდ დიდი რაოდენობით ხვდებოდა ეს ცოტა სხვა მოდელია მაგრამ გეტყვით რა და როგორ აღნიშნული მოდელს აქ ძალიან ბევრი დასახელება პირველ რიგში შეარქვეს სანგრების ცოცხი რომელიც აი პირდაპირ ხვეტავს მოწინააღმდეგის ცოცხალი ძალიან სანგარში 45 კალიბრი კატასტროფა მე შემდგომში ვილაპარაკეთ რა საიდან წამოვიდა 45 კალიბრი რა აქვს და რაც თავარი აქვს ჩიკაგოს საწერი მანქანა ქვია და გასაოცარი ის არის რომ ამ გენერალმა რომელმაც ეს შექმნა აუ რა ლამაზია და რა მაგას ეს გადაქონდათ ესე რიჩადებული ხო ნუ რაღაც აი ეს ზუსტად აი ეს ბარხატის თუ ხავერდი ქვია ხავერდი ხო ხალ ბარხატს ეძახი ბარხატაშულები სწორედ რუსული გვარი არის ბარხატავ ბარხატავ კი არის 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 მოკლედ აი ეს არის ისა ისა ცოტა მოდიფიცირებული იარაღი, ეს არის შემდეგ გამოსვლა, ოღონდ არა ომის დროინდელი, იმიტომ რომ ომის დროინდელი გასხავდება, საკმაოდ მძიმეა. Ai მე მაგალითად მიჭირს ეხა აი მარტო ეს ნაწილის აწყობა. ეს რამდენი 7 კილოზე მეტი იქნება. თავიდან ამაში, თან ამაში არ დაგავიწყდეთ რომ 45 კალიბრის უაღნებები. ეს არის სექტორული მწედი, ამას გაკეთებული აქვს ამის ჩასადები, მაგრამ აი ესენი ძალიან ძვირი და იშვიათი მჭიდები არის. თვითონ ეს მჭიდირის თითო დაახლოებით 800000 დოლარი. კი, კი, ეს მჭიდირის თვითონ 800000 დოლარი. 800-დან 1000-ამდე ხო არის? 800-დან 1000 დოლარი. მოკლედ ეს არის ისრის ღია საკეთი, ამიტომ მჭიდის ჩადების დროს განსაკუთრებით არ უნდა იყოს გადატანილი. და MP38 ვითარი. MP38. ხო, აღნიშნული შეიქმნა იმისთვის, რომ იყოს MP18-ის და აი შო ცოტა შენსკე შო შო ეგარი ისა
აი აუ კაცი აი ესეთი იმითი აი წარმოიდგინე ხო თან არ დაგავწვეს ამერიკული სამიზნე დიოპტრულია ეს აი ამითი უმიზნებ ამ დიოპტრული საბი და ეს მოძრაობს ადის ჩაფოთის უცმეს დაამძიმი და ესეთი თავარი იყო უნდა მიგეშვირა რა ანუ დაგიგინე 45 კალიბრის უნდა უმიზნო ვერ ხვდები 45 კალიბრის წვიმას ქმნის საშინელებო კატასტროფული აღნიშნული იარაღმა დააგვიანა იმიტომ რომ უნდა უნდა ყოფილიყო პირველი მსოფლიო ომის დროს სამეგრელოსთვის 1919 წელს პარაორდინარცმა გამოსცა დღემდე უშვებს მაგრამ ის ცოტა სხვა არის და გამოსცა და უნდა ყოფილიყო ომში მაგრამ დააგვიანა 1919 წელს უკვე ხელშეკრულებას იყოს მოწერილი და კაპიტულაცია იყო გერმანიის აღნიშნული იარაღი ჰქონდა როგორც პოლიციას ასევე 30-იან წლების განგსტერულ და დაჯგუფებებს ფილმებშიც არის ზოლებიანი ალკაპონე ზოლებიანი პარდამოსვა ლიპებიანი პეჯაკები და ფართო ფარფლიანი კუდი სიგარა პირში და ამიტი ხელში ანუ ეს ნუ ის ატრიბუტის განუყოფელი ნაწილი იყო შემდგომში აღნიშნული იარაღი რა კავშირი აქვს ახლა მას საბჭოთა კავშირთან და რუსეთთან. აღნიშნული იარაღი შემდგომში გაგზავნილი იყო ლენდლიზით. ლენდლიზით იქნა გაგზავნილი საბჭოთა კავშირში, კერძოდ იყო ჩადებული ტანკებში, შერმანებში და სხვადასხვა სტუდებეკერებში, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს თუ რამე კარგი იყო, მაგალითად იგივე კაცოში, ხო, სტუდებეკერის ბაზაზე იყო და არა საბჭოთა კავშირში გაკეთებული მანქანაზე იმაში ეს კონდი იმ ხალხს სურათებიც არის გადაღებული შერმანის ტანკის ან გარკვეულის როგორ ემზადებიან საჰაერო თავდაცვისთვის და ეს ხელში ეს უჭირავთ ძალიან მაგარი ძალიან და ამიტომ ეს იარაღი პირველ რიგში გააკეთეს ბოდიშაზე გაწყვეტე მაშინ საბჭოთა კავშირში წარმოებოდა 55 კაცი არა არა შემოდიოდა ტყვეები შემოდიოდა იმიტომ რომ არის წარმოებოდა და მაშინ როგორ მე რუსეთის თავდაცვის სამინისტროს საიტზე იყო მე გააქრეს 2000 წლების იმაში იყო რა ხდებოდა ლენდლიზის დროს მე რო წავიკითხე აღმოჩნდა რომ ომის დროს საბჭოთა კავშირის მიერ გასროლილი ყუმბარა ტყვია 80% დენთი იყო შემოტანილი დენთიც არ ხო? დენთი იყო შემოტანილი. 98% ალუმინი, რომელიც ფიფრინავებში იყო, იყო შემოტანილი. პაკრიშკინი, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის გმირი და რომელიც ნუ ნაცისტებს წინააღმდეგ გომობდა, იარკო ბრაზოვმა. ანუ ამერიკულ თეთრინავზე ამბობდა. ეგარი. ამიტომ აი და კურსკის ბრძოლებში ძალიან დიდი როლია ანგლოსაქსების, იმიტომ რომ T-34-ს გაუკეთეს დიდი ქვემეხი რომელიც ტიგრეს ვეფხვებს გარკვეულ მანძილზე ესროდა და ეს შესაძლებელი გახდა იმიტომ რომ საკისარი რომელიც კოშკურაშია ტანკის დიდი უნდა იყოს რომ დიდი ის დაიტოვო დაიტიოს ქვემეხი და ინგლისელებს ქონათ სოფლიოში იყო ორი ერთი იყო ამერიკელებს ერთი ინგლისელებს და ინგლისელებმა მისცეს საბჭოთა კავშირს და მერე დაიწყეს იმეთი კოშკური დიდი კოშკურების გაკეთება თორე დიდ ქვემეხს ვერ უკეთებდნენ ანუ კურსკის ბრძოლის მოგებაში ზოგადად ძალიან დიდი წვლილია რომელიც მერე გაქრნეხეთ ცალკე ლაპარაკია და ეს არის ამიტომ ტომსონი მონაწილეობდა ოღონდ ის განსხვავდება არა აქვს ესეთი აქვს მარტივი სამიზნე ეს არის დაშტამპული ამის მაგერად აქვს სწორი ცევიო ეს სწორია და აქვს სექტორული ამის მოკლე ვერსიები არის არა არა არ მინახავს გამშემსუბუქებული არის გათხრის აი ის რომელიც არის დაშტამპული ცოტა მსუბუქია და იმაზე ესენი არ მინახავს წარწერებით არის ხო ხო იმაზე ესენი არის სწორი სექტორული ჭიდები არ მიდის მიდის მხოლოდ ბოდიში სწორი მიდის ესენი არ მიდის აჰა ოკეი ამიტომ ისეთი არის ისვრის ღია საკეთზე და აქვს საკმაოდ იმისი ის არა ქვია რამდე ხანში წლის ამას ეს ძალიან სწრაფი ის არის უცებს ნუ ფაქტიურად ამას ჩადის 70-80 წყია თან მანამდე უნდა დაატრიალო აქ აწერია რამდენი ხო რამდენი კლიკი უნდა გააკეთო რომ იმას აქ ნაწერია ამასაც დანომრილია გაშას ალბათ მაქედან აიღეს რუსებმა დიდი ალბათობით პეპეშა სუომიდან სუომიდან აიღო პეპეშა აიღეს სუომიდან აიღეს რუსეთ ფინეთის ომის დროს ოღონდ ეჯერ იყო პეპედე დექტიაროვი რომელიც იწლებოდა დექტიაროვი ახსოვს კი კი რომელიც იწლებოდა ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ხარჯის მეუბნებოდ ნახეს რომ იმის წარმოება ძალიან ძვირიჯდება და მერე აი მასქნეს რა ქვია მერე აი გააკეთეს პეპეშა რომელიც მარტივია და პეპეშას აქ ერთი საკმაოდ უცნაური სახე რა შვაშია მაგრამ მოყვები ქარხნიდან პეპეშა რომ მიდიოდა ნაწილში მიყვებოდა სამი მჭიდი ანუ ოსარგებო ხო გეტყვი არა ის ჭიდები სხვა იარაღზე არ მიდიოდა და ანუ თუ დაუშვათ ომში გჭირდება ომში გჭირდება აი დაეცა თქვა ვიღაცა შენიანი და იმის ჭიდი ვერ გამოიყენ
ერთადერთი გერმანელებმა გააკეთეს სექტორული მჭიდი გაუკეთეს პეპეშები რომ ნაალაფარი იყო 9 მმ-ზე 9 მმ-იანი ლულა ჩააყენეთ 9 მმ-ზე იყენებდნენ და სექტორული მჭიდი იყო გაუკეთეს ვიცი საკმაოდ მალე ცლის და მალე ცლის ძალიან სტრაფია გაცილებით სტრაფია ვიდრე MP29 SPA და ისეთი მოკლედ აი ეს მე შემდგომში ნუ უკვე Thompson magadainatsva uke rogorc sakolektsio imat ekha gamodis ordinatsis paraordinatsi ushevs upro აღს თანამედროვეც არის, მაგრამ ნუ ისეთი ის არ არის. მოკლედ, იარაღი რომელიც გამოცემული იყო იმისთვის, რომ გაეჩერებინა დამნაშავეთა სამყარო, იმიტომ რომ დანაშაულის ჩადენა ომი გაეჩერებინა, იქნებოდა უაზრო, იმიტომ რომ იმდენად სტრაფსროლელი იყო, რომ ომს და იმას აზრი არ ექნებოდა, აღმოჩნდა რომ პირქით ხელი შეუწყო. რაც არის, ფოსტით იგზავნებოდა იმ პერიოდში. ანუ ნებართვარს გონდა ავტომატური იარაღი ფოსტით იგზავნებოდა ამერიკაში. და შემდგომში უკვე რომ იღეს შეზღუდვები და ეს მაგათ ამერიკაში ევროპაში არის ესეთი ისა, შენ თუ მანამდე გაქნაყიდი, მას ხელს არავინ არ გახლავს. არც გართმევს. Ну, вегар гакиди, проблема гак, უკვე ახალი კანონები თუნდა გაყიდე, თორე ეს ესა. მოკლედ, მეგობრებო, აი ეს იყო, რაც გვინდოდა გვეთქვა ტომსონზე. ანუ ტომიგან. ტომიგან. ჩიკაგოს საწერი საბეჟ ტაიპრაიტერ, ჩიკაგო ტაიპრაიტერ ან ესა სანგრების ცოცხი და ბევრი ისა აქვს, რაი რაღაც ის მეხორცე და რა ძალიან ბევრი მაგას კომენტარებს შეიძლება დაწერა კატასტროფული არ აღარა პროსტო აი ძალიან სირბილი მართლა ძალიან ამიტომ სირბილი არის მტრისას მაგრამ აი ყველაზე მაგარი არის რომ აი საკოლექციო ხო არის ხა ხო აი როგორი შენახული მაგრამ აი თავის кейსიც როა აი გარი აი ეს არის სრული ისა მან ძალიან მაგარი მან ცოტა ისე ამის ფასი რა არის ხლა ზაზა მიახლოებით რომ მარტო მაგალითად кейსი ღირს მარტო მარტო кейსი ღირს ყველაფრის გარეშე დაახლოებით 1000 დოლარი ეს кейსი кейსი მარ ეს ორი ცალიღი თითო ღირს 800000 დოლარი ეს თლიანობაში თავის ყველაფრი დაახლოებით თუ ევროზე ავიღე დაახლოებით 4000 ევრო იქ 4000-4500 ევრო იქ ანუ სამას ტრანსპორტირება ემატება გამბაჟება ხო აუც ახლა რა რამდენად გაყიდი საპაჩი არ ვიცი მაგრამ ნუ ეს აფისისა ახლა როგორც წესი არის იმაში აქ რა ქვია პროცედურა არის რომ ბალანსი აიყონ და ისე და უკვე თვითონ დადებენ თვითონ გააკეთებენ აღარ ვიცი აუ ძალიან ლამაზია რა რა ისტორია თან ისტორია თან ლამაზად იდება ჯერ ახლა ხო თან თავისი ისენია რა აი ის იმ დროინდელია რა ისტორიას ეხები რა ხო ეს ძველია თან ეს ამას ყველაზე მნიშვნელოვანი ასე შეიძლება ალკაპონეს ისგე არა არა ეს რა ხან ეს კონდა ეს ფერის არის ო შეიძლება ხე ეს დამადასტრებელი რო იყოს ზადა იმისი რომ ეს არის უეჭველი ალკაპონის აუ რა სამბო მაგოდ ეს მილიარდები ეგირება მილიონები მოკლედ როგორც აღნიშნეთ ეს ქვემოთ გადავდოთ როგორც აღნიშნეთ ჩამოდის საკმაოდ იშვიათი იარაღები რომელიც საქართველოში ერთეულები არის განახებთ ახლა ორი არაგს რომელიც ძალიან იშვიათია მე არ მეგონა თუ საქართველოში იქნებოდა ესე დახქვეშიდან რო აძრობენ ხო იცი ეს პირველი ეს არის ბერგმანი არც მეგონა თუ ეს ვაფშე სახელში დავიჭერდი არ დავიჭერდი ეს არის 19 საუკუნის ბოლო 20 საუკუნის დასაწყისი ესე ეს არის მაუზერის კონკურენტი მაუზერის კონკურენტი ძალიან ისეთი თვითყობადი ისეთი საინტერესო იარაღია ეგ იყოს მაგაც არის არა აწერია გიორგისი არის ეს ვიცი ვისაც ჩემი მეგობარია გიორგისია იმან ჩამოიტანა მაზია რა და აი რა რაღაცა სხვანაირად ისიც ხელში დაზარა 93 ე მაუზერისაგან განსხვავებით 9 კალიბრია 93 ოღონდ 93 ბევრი იყო კოლტი შტეიერი და ბერგმან არის ხა ზოგი ერთმანეთზე არ მიდიოდა განსხვავდებოდა ბევრი მონაცემები თუმცა შეიძლებოდა ეს არის პირველი გამოშვება იმიტომ რომ მე ესე ჩამონაშ მე ეს ქონა უნგრეთის არმიას ბევრი შეიარაღებაში ქონა გარკვეულ პოლიციელებს და იმას და იქნება ერთ-ერთ საინტერესო და ლამაზი იარაღი. ანუ ესეთი იარაღი საქართველოში არის კიდე? მე არ მინახავს. არ მინახავ. და მეორე რომელიც მართლა არ ვიცი ვისი არის, არის ეს. აი ეგ არის ხალხო, ეს აი უყურე. ჩემმა მეგობარმა ერთ-ერთმა აღნიშნა რას ეწეოდა ამის გამონგონებელიო, მაგრამ თუ არ ვიცი. ეს მეგობრებო, ჯერ არ იცით ეს ხშოს ჩეულებრივი უყურე. ეს არის ჩეულე, ეს არის ჩეულებრივი, რეორული, ეს არის ვებლი ფოსბერი. ეს არის ჩონ რომელიც აი ესეთი გადადენ ჩეულებრივი და აქ ექსტრაქცია ყველაფერი. როგორც რევოლვერი ისეთი. თავარი ფიშკა რა. თავარი ფიშკა რო უყურეთ, არ არის ორმაგი მოქმედების. თავარი ფიშკა ესეც ის არის, მაგრამ რევოლველი არის ავტომატური. ავტომატური რევოლველი. ანუ რევოლველის აი ყურეთ ჩადასროლის დროს, გასყურეთ ჩადეთ ტყუები და იარაღი რო გადატენოთ, აი ესეთი რაღაცა უნდა.
Ceulebrea, tunata, ugure, roca, isurit, am izdat seminarul, tot am văzut, am duel iarare. Cada gasul, cada te învahteba, iar asta, gazebit, a iset modura oba sacet. Melaga, e trebuie să ai ceulebrea, gada, iteneva, iarare, gasul, ismeri. Da, e sa, amudis, e sa, bruna. E sa, bruna, absolut, dolurat, bruna, e sa, uișuiat, e sa, e sa, da, namas, ugure, da. Ai să aștept la guvernia țării, vici, co. Marta. Ei, zu, ai vreas căci să țării arăcui. Ei, zic co, ei sări englezele, bise. Găcă te-am dorit, găcă ținus. Înci vistuș condat, prinau vistuș. Ubetesat, găcă te-am bolii, îmi doro. Prinau bie, ertmanet. Iar acces rot. Anul s-a urisenit, tu, chemom neba, e sari inglisuri, webli, fosferi, a catabuli, webli, e sari otki, huti, huti, calibri, are tauș damre, uișuiate si iara, ia, ceri webli, fosferi, a care uirat, Tomesen. Tomesen, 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 a brigada, nu, mocleșe, moclebuli, sam hedronacili, sta sa heleba, e sari, albat, ara, ho, da se, ho, ragat, se trebuie da se, arts, uici, e sari. Gata să axneli ești? Ho, gata să axneli. Ar, ești sigur că. Șeileba, ho, e șeileba, are varuici. A, e sare, țoli. Țoli, ia. Țoli. Vreau să-l am țoli, ia. Ai, ce? Da, ide, am ce? Vreau să-l ce? Au, e tot de gata, ne ghehoțe, bine. Ai, sari bomba, nu. Gata să ne ceau ați cotruie, bine. Hoda, ușor. Gata să ne. Gata să ne. Au, extracție, ia. Am ați. Ho, lați, ia. Am ați. Tavis, n-am teni, ia. Strap-tam teni. Strap-tam teni. Romelic, strap-tam teni, ia. Da, ho, bine, cu 6 dolari. Marta. Arăți, Esari, sul, mai din Austria, esari, sul, pirueli seria, n-aș factura ce e asta. Anu, pirueli gloche, Austria, numele, tu n-aș esari, otmocentile, bișua și gamușovule, ar arța țării, americii, patente, era pe. Egari gloche, pirueli serii, sulahar. Tavisi, Glock, Anu, mă gândesc modelist. Modelist, numeri, când pe robe bulia, Glocks ramdeni patenti. Anu, esari, pirveli. Anu, ce dimeti la hanari, ce anu? Ure, rachte, esari, pirveli. Pirveli, Glocks. Mă gândesc, ce am văzut, mă bulia, uțile, mă tarepsi. Acro, tavidan, acro, dev, suca, ce am văzut, mă bulia, da, da, absolut, rat, martali, hai, uțile, pirveli, usapt, hoiba, boiocari, iarax, velas, rogur, datelis, tundat, tkveni, ce am văzut, mă bulia, atcobilia, gatsvendilia. Coila, iar acum sunt arăzdu sa arunem ușurot lula, ne scot sunem o așa rotimus. Esari, pirveli tau bis gloc, eseti arts mina, ha, sunt ugure, da, treba, Israel darcea. Argamot, da, da, este naș, ia. Pirveli tau bis gloc, arsebob, specialuri. Esco, ai scăpat, crat, crat, arsebob, specialuri. Saiti, romel, ziar, ierti, zanț, nobili, iar acum sunt eloi, sunt jurnalisti, milionam de gastrolog, pirul tău pe zgloc, de gache te buli, iar tatăl tău nu uțuli zambaras. Nu, zambaras, uțuli. Nu, lara, zambaras. Marto zambaras. Zambaras, uțuli, ca uțulo. Ce ai nivrat? Neure. Meți hameti, magda zang, magda zang. Ara, meți hameti. Ce am dat, mi-a rogor, ar ți-a rogor. Arizoma, ce am ți-a rogor. Altă, caravan, sconta, ce am dat, ne li zigi, ora sos da tormeti. Romele, cucui, ahargă, modis. Da, i se cucui, gada, dis, ne lena sa colecție, exemplu, are. Și era zang, zang, argi, arahia, i se tcheli, alter, pe pesaga, su ahargă, ahargă, modis, ahargă, ușe, psihi. Marto, germania, șchet. Iar te-ți a interesat, hekler, tofi, peți hraie, si, romele, ai se tmami, arahsak. Ami, ara, ugur, amas, ra, argi,
poligonarul nulă, am pactul atarsu. Irman poligonul nulă, Hekler Kochman. Meur, Hekler Kochman, Hovel Tusiko, trendiari inovație bisisa. Amisi, amisi, isa, amisi, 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 Aul amaziar. Ești arii Hekler Kochi, peți hra, ești amaz ra, upirate subac, ari lula nahevrad modravi, itleba erter, toilaze zust, hra numerat, dar da hurului ceahmahi, da, coalazem teori, stan sa interesul iar, ari amaz bocle tu cuida psu. Rapirianari. Ești arii Europul stilis magazis, mcidis extracția, pocuret. Ești givi ari rogorts, ești givi ari rogorts de cokeri, da gastrolis mere, da mokcat, ceahmahia, gastrolis mere mokcat, persește de gaise, asečka, da, anu, argavar, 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 da, șemkanebelia, șemkanebelia, helahvaro, igive da art, igive da art, mai inosim, u imanac argaisrola mere, da, nu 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 da, Ucucema și am cerut să-ți hram milimetri istrolos, lulari, magis, gagdele, bada, indena, zurici, debada, uzahten, tanametrovi, parabelus. America și Hristia, dacă vreau, tot hie, tasi dolar. Esu, dacă vreau, tasi euro, dacă vreau, tasi. America și atas, ura se, tasa, masi dolar. Ic, nu pleu, ce am o ta. Moglet, esbind-o da, să ne-am gadavalt, ce în prom, tavar, istuseți, ce vi grebe, tres. Chibaton. Crezi că e cineva legendarul lui Arazer, Rogori Caris, atac clas, tertmeitlis modeli, Browningis, Adamen Romeli Cari, tert revoluționeri, Iaragis, Carme Baște, Iaragis ca construcții, constructorul Baști, opțiile te cum fi samus de sameti patente, Hrahnul Lian de samus de samus de samus de Iaragis patente. Adamen Romeli Citlova, tert revoluționeri, Iaragis Carme Baști. Atac clas, tertmeitlis modeli, am de gama ușo, atac clas, Irveli, Slide-ul de slider, iani de orbe pistolete, romanic, Lenini, vermocla iman, atas hras, ati romanic, mocla mara, pe romanic, sunt liomi da itco, da, atas hras, uzda, romanic, amberi, mașini, pasei, atas hras, summit list model, romanic, cona, moscovis, rusetis, miliția, mașini, miliția, ercua, samartan, da, ce-o romanic, sa-ți municipalitate, a finanțat, da, sa-i dănesc, te ia gad, moge, buligareta, magazin, vila paracet, tu te tocare, vierterti. Adlieri da, snobili, iar acest constructor este, ai de neți germanele, așa că ne-am mai pare smere, maga se smocobit. Germanele, m-am mai pare, zerta derti, rugerusul, iar acest este sfete, ormoțul omel, germanele, m-am alter, m-am mai pare, da, da, iscom, cam ușor. Maga se smocobit, ratom, mohta, magi, iar acest bis, ratom, ca sa gasa o țară, isare, sfete, ormoții, ruset, sapcita, germa, ver, igua, ver, tuli, iar acest, da, ver, igua, germanele, m-am igua. Germanele mai go. Aserom na. Da, ce te strâmbe, da, zama. Ce sniperul își așcană i cora. Sniperul își. Nașoli mai agesuete. Ce ca Jan, magari ocot Valtteri ușebdai. Bol zustat. Polo automatia. Polo automat. Rtuli regulirebadia, rtuli mosavleli iar. Ca să tot snobili iar. Ro daușale vegara uat. Comare, ore vegara snobili iar, ra supro nația, intelectii tari magla, ni supro rtuli Iarahia. Da, țara e MPU-ul, dar am întâlnit un dat SVT, ustul lui Ico, im, intelectiz, rusistul, zomel, zomob, da. Da, magatus Ico, Kalashnikovi, are magatus. Kalashnikovi, cargiere, care martiv, ce ai șirat, vidzah, romeli, saidan, gad, moi, ghes, Kalashnikovi. Sanam, vidhuit, este ghe ormus, tau, tridan, miwalt, mere. Aka ormus, da, ecusi, odzebnet, gulși. Erti, erti, este ghe ormus, tau, tri, mere, ce am uita, aka ormus. Întreb, primul lucru, aka ormus, da, ecusi, Kalashnikovi, da, mere, aka, gavere, aka, ce da, aka ormus, da, șude, ecalkia. Moglet, când au durat, atac hras, tertmece, zan, didi, roli, atac hras, tertmece, imușava, rus, America, Filipine, bizoma. America, Filipine, bizomis, dros, Filipine, sam hedroev, ce are scațe, zumeum, rep, se cuat.
dartimul este avis abjari, da, hechabden cocainis, cocas, potlebs, am tovarit, alien, didi, stimulatori, scoștă, americani, obțeri, roesro, da, oza traumatic, lisca, oza traumatic, alibris, iar ax, hramelim, vera cereb, da, da, pskalivit, uzahte, nimals romlitec, sami otri, americani, smocula sa strepta, sa ne-am dat vorbe, da, am tot ce mă ires. Da, tu ales o tertmetim, tu le-ai otrimat, tu le-ai milimetri, un acopilico, tu ia, dar omul tău ne-a zis. Alata scrie as tertmetit, lis, modelis, lis, no, es, gamuțul, scopilico, es, arit, scrie as milimetri, es, arit, scrie as tertmetit, scrie as tertmetit, mi-a gubrevat, ar mene, lugeri, da, es, arit, ormul tău, hutia, e gans, hoiba, șehedit. America și are, e, gamuț, cum a dat, mai e, e, arit, arit, sometimes fat and slow makes a good job. Sucan Danelic, a câte trei sucan de han carcșac meso. Nu, este amitierit nobil. A ormuz da xuti calibri, usar trăiți mici. Mi-a xut ormuz da xuti calibri. Pirul al gămoșta Brownigis atas chras xuti celis modelze. Este aric calibru gazdili atas chras oricelis modeli. Da, și am de atas chras tertmentes roța moxta ucoe. Americis, samhedro Americis, samhedro gamutsta. Orma modelma, orbic mutchamna e ormus da huti gamovida, atas hras tertmeti, celi, da se vidjma gamovša ormus da huti calibris. Atas hras, vtkven vere nahaut, atas hras tertmet, romeli cari se vidjis gamovšop. Se vidji arušov, da principialat, atas hras tertmet, magaza vila paraket. Orma, iarahma gadalaha se vidjma da atas hras tertmet, ma, kakete zeksi atas gasro, a, eksi atas mașin, sakon, beuriho. Atât scris tertmet scona odată să meti malfunction, anu ca cere varagata, samuzat hutmeti cona sevich. Deci în drum și kidev, da, mesam, metabze, uge, da, hoca, da, saier tot titkmizan, cire, și cona mire, atât scris tertmet. Atât scris tertmet, ce înseamnă și atât zahit coltus. Ambros, ubralot, colti, ușrebda, colaze meti isconatore, americani sunt taurubam, ca misa, șecoetebi, imperioci, imperiul imsopliom, ușrebda, colti, ușrebda, Springfield, da, ușrebda, North American Arms. North American Arms, tu nahed, imperiul imsopliom, scho, ghiș, da, hlo, da, hutmetia, tasi dolar. Ai, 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 Da, ez, ca atunci când etasia, sulgam o șovulă, dacă nu tot atunci etas dolarul este american și am ispasi, este tot mare obaș. Când s-a făcut bari, ulet, modelul US Army, atunci este ara, e guvernament model, e un guvernament model, se rucua, e siho. Igivi, RTR, subrol, e sari colul comercial, e sari modelul, e igivi, e guvernament model, e sari, ofițeri, are da patara, da, nu gerbi, americani gerbi. Arcevia, hatia, e sari, uișui atasi modeli, on, da, crovara, citro. America le-a iar numărul de cuvânt detalii. Să rămâi magram. Mac tabiș, rugăciuni, esci ațeri, tabiș, agnici nu biac. Rugor gărci, o tro, xomarari, cuvânt esci aragi, schwa. Da, amitom ar. Eșari modeli, atas chras tertmet. Eșari modeli, şendgomşi, igive modeli. Cuvânt își eșari ucă atas chras. Eș ori, are atas chras. Tecusmet itlis, coltis gamoshuba. Magi Thomas eri vătro colti colti. Colti colti. Ești arii. Cu alăzime te gămi moșu bulia. Ați arii atas clas. Ești arii atas clas. Te ușmui ați lis modeli. Colt sac. Scuatășoris. Ho. Colt sac. Scuatășoris. Egeti tu ceva. Tu tcoi gămi colti si iaragi. Colt zugzanu tcoi ni iaragi. Numere sta model sta. Iki dam. Am iarag se sac. Ești vici. Am iarag se sac. Vici vici tari. David tari da sac. Moco be oficialul tcerili. Sada tceria. Rodi sikne gămi moșu bulia iaragi. Romelcel sikne gămi moșu bulia iaragi. Ramel impartiași. Ramdeni gămi moșes. Sad gaigzav. Ești ierarhic. Kerzot gaigzav miliari, Springfield și Samhedro Nacelși. Romul îți mărit zaveda pe rolul soplionului. Ertherti, ca am ascultat pe lirața, am ascultat și senia, ca nici nu nebia. Ac, H, tot ce am spus, H, P, A, C, R, A, C, A, C, R, A, anul rud, dașli, ca au și senia. Trianii sen. Meori, rațari, GHS, Gilbert H. Stevens, cesari,
polkovnike, romelic, itloboda, ertet, itznobili, inspektori, iarahis, mihebis, damisi, damrahis, salke, აღნიშნული იარაღი, რომელიც გადიოდა, ასევე რუსეთში, 1911 წლის მერე, გარკვეული პორცია იარაღების გაიგზავნა რუსეთში. Აწერია პირველს ეწერა Acquire United States Properties. Აქ აწერა government model, ეს იყო კომერციული მოდელი, თქვენ ეწერა Angl Zakaz. Angliski Zakaz, პირველ პარტიას ეწერა Angliski Zakaz, არა, პირველ პარტიას არ ეწერა Angliski Zakaz, თქვენ ნომრები შეგიძლია გაიგოთ და მეორე პარტიას აწერი Angliski Zakaz, ამერიკაში გრისა 1000 დოლარი. Თუ ნახეთ, ძალიან იშვიათი. Უკაცრავად, იგზავნებოდა ძალიან ბევრ ქვეყანაში, ინგლისში ლეგლიზით და ძალიან სხვა შორის ეს არის ერთადერთი სამხედრო იარაღი, რომელიც 1911-დან 1985 წლამდე იყო შეიარაღებაში. Oficialul Americii și era rebaș. Am ascultat din opițrebi, trusecit, pe organ, conda, uplebaru, e chide, sa tabelo era. Fantastic, urișe, ma cere belisa. Efectiv, e mina haus, adam, e nere, omelit, magal, mohta, pehși, da, mihardă, da, șochi, da, iupa. Imunenat, șochi, da, iupa, trivili, șochi, da, iupa, imunenat, catastrofule. Șemdromși, da, ce conamort, da, ce șemdromși, pirul, ma, soplio, ma, Cargoul celuilor șeitana, atascrat tertmeti starmoi bași, atascrat tertmeti esari mokle, rulis mokle suazem, tavari esari sakure sautar mere, amasara mere, ahals dau șlita, ganahet rari, amisi, egresul de boli, fișca, browning maraga aket. Șemdgomși, pirolim soplio, mi smere, mokta cargouli, celuilor bebi, tu adhop tesari, ukwe, neurem soplio, mi zdroinde, leamaze, cuitpit. Ai ეს უფრო ღრმად შედის სასხლეტი, კუთხე სხვა არის და რაც მთავარია, აი ეს დაამატეს, მე ეს თავარი ზამბარის ისა, ეს იარაღი უფრო იშვიათია, იმიტომ რომ აქ ამას დამატებული აქვს იმის გასაკეთებელი, ამ იარაღს თავის კონტაქტ, თავისი ისტორია აქვს, ამასაც მოყვებით, რა ისტორია აქვს, ამერ იმიტომ ამ იარაღის ისტორია ვიცი, ესეც ერთ-ერთი კოლექციონერის არის, ეს არის რემინგტონი, მოკლედ და გამოვიდა 1911 A modeli, a ერთი რომელიც უკვე არის გარკვეული მოდიფიცირება. Თორე ეს სლაიდერი და ესენი იგივეა. Განსხვავება ზამბარის კუთხის შადების, სასხლეტის დამჭერის და უმთავრესად ეს mainspring housing-ის აი ზუსტად აი ამ კტარი უფრო უფრო კარგი გახდა, რომ კარგად გეჭიროს. Კერძოდ ეს მოდელი უკვე ძალიან საინტერესო მეორე მსოფლიო ომის დროს, რომ დაიწყო 1911 წლის 11-ის გამოშვება უშვებდა კოლტი, ეს არის Remington Randi, Remingtonის გამოშვება, იგივე აწერია United States Property, მიღების ისა, მოდელი United States Army, FGIS-ის უკვე იგივეა, ვინც მიიღო თავისი ისენი, ვინც ინსპექტორი Remington Randi და უკვე თითქოს აი უფრო ნაკლებად დამუშავებულია რა, უხეში არ. Ამ იარაღს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. Კერძოდ ის რომ აი ეს იარაღი ეკუთვნოდა ერთ-ერთი სერჟანტი, რომელიც 44 წელს ომაჰა ბიჩზე გადმოსხეს. Ეს იქიდან არის, იმიტომ რომ ამას მოყვა უბრალოდ აქ არ არის ჩასადები ეს ესა კაბურა ესეთ რომელიც ხარზე ოპერატიული თორე კიდე პარაშუტით გადმოსხეს იმის იყო ეს ამ იარაღს ეს ისტორია მოყვა არის საკმაოდ საინტერესო და ესეთი იარაღი და 45 წელს ცნობილია რომ ერთმა სერჟანტმა 7-8 კაცი მოკლა და გააჩერა რა შეეხება ესეთი იარაღის ფასებს განსხვავება არის ესეთი მეორე მსოფლიო ომის იარაღები არის საკმაოდ საინტერესო იმ თვალსაზრისით რომ უშორდა კოლტის გარდა რემინგტონი, როგორც გითხარით, სპრინგფილდი ფაქტიურად გაკოტრებული იყო და აღარ უშვებდა მეორე მსოფლიო ომის დროს, იყო არ უშვებდა, იყო Union Switch-ი, რომელიც უშვებდა, დაახლოებით მაგი იარაღის ფასია 5-6000 დოლარი, თუ ნახავთ, და ყველაზე რასაც უძახიან რუს-ამერიკული იარაღის შემგროვებლის გრალს, არის გაგეცინება და ზინგერი. Საკერავი, ზინგერი, საკერავი. Ortaçalaşı kurat mağazıya. Debiye çıpsak kalın bak idi. Debiye çıpsak kalın bak idi. Ne zek zingeri raçaş sakşim bak. Moklet. Debiye çıpsak. Moklet ari eset ise ari zingeri uşuyup da gama uşuva zaliyen çota. Unta uresat gama uşuva sahayro
flotistuis, da șeileba zogi zingeri, am ruset sadgat, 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 იწება 250000 დოლარიდან ზინგერის გაკეთება და 9 მილიონ დოლარამდე ადის. ეს არის ყველაზე ძვირი ფართოდ გამსერიული გამოშვებული საკრავი მაგას. ხო გერდა რა ის ჩორო თქვით რომ თქვა ჩორო თქვით რომ ერთი ცალი პარაბელომი გაიყიდა მე ნუ ის ერთი ცალია და ეს ყველაზე ძვირი იარაღი რომელიც გამოუშვეს სერიულად. Სულ რამდენი ცალია მიახლოებით არის 500 თუ 1000ია გამოშვებული ზინგერისისა და მაგი თუ არის ძალიან ძვირი. Magitori de anzuri de aici. Ce am dus și colt ma uca, zandi din colti ratomari, ca să facă drumul șoc, it hot, talian bebri, omia, camul, pirul soplio, meorem soplio, mi, afganeti somi, vietnami somi, nebismeri, localuri conflicte, s-a dat America, monatile, da, NATO. Ce da Hitler se ci, da, pirul soplio, și da. Aram gonia, a, ho, Frangeps, condat, e, uite. Frangeps, ara, getui. Ho, chide ca e gamax, Daniel e biușobden, Kaunesbergis, camușeba, e hotun, da, Norvegia e biușobden, Romul se ace, era tertunitel, ragața milimetri, da, Germania, Zvermach, ce conda. Îmi doro, rogorski Norvegia se ocupa ceva, că te zormuză cu tica, albi de cu arșe uțuia ta conda da, că nu s-a cum zuri, că se Norvegia ul colțu zahian, că o Kronesberg, tu arăți. Nu mă întrui să sari, gire bule bariro, am din hani dar ce șeie. Dar da, mi se America și tot, e ratma unda, îmi doro, America și trimde ari, șeie era că bași garcolui, speț am sa hură bista, speț dani și unle bistra, mi-a spus, magali tot, ca unde este federalul biuros, speț sa romel, zantavi supleps, zeuleps, მეორე იარაღა აქვს Springfield-ის TRP მაღაზე გადავალთ ეხლა კიდვის დროს ას უნდა მივაქციოთ რამდენი კატეგორიის 1911-ია რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და TRP აქვს TRP აქვს იმას რა ქვია გამოძიოს ფედერალურ ბიუროს განთავისუფლების სპეცრას იმიტომ რომ ახლო მანძილზე ყველა პირდაპირი ძახი 45 კალიბრი არის ყველაზე კაი და ახლა პროფესიონალს რომელიც პირველი აქვს პისტოლეტი აფქვევი და ის უკვე მეორე იარაღზე 15 სიკით უკვე მეორე იარაღზე გადადის და ამიტომ ამ დროს Zani și eu de gru daci de hoa, că sunt mai greu. Expeția romelic mușa, toți ori ceni speți razmit, se tiare. Am tom, am tom acte. Magal Donisarian, Magal Donisarian, am tom. Ok, tant din din mochit. Și în drum și tanamedrovi, atas hras, tertmetebi. Ce tu apere, tanamedrovi, atas hras, tertmetebi. Idvas, una la avut o acțiune, se tiare agat. Atas hras, tertmetebi, are sami categorii. Pirvele categorii se sari, vela zei api categorii se sari, taurusi, სხვადასხვა თქვა თუ წარმოების სამხრეთ აფრიკული, არგენტინული, ბრაზილიული წარმოების, თუნდაც ამერიკული როგორც რაღაც ნორთ არმის ისეთ წარმოების 1911-ები, რომელიც ითვლება აი ესეთ ფართო მოხმარების, ფასი არ დაახლოებით 500-600 დოლარი. ამერიკაში ნახე. ამედა ნუ რომელიც ნუ აი უმეტესად აი ესე რო ისვრიან ხოლმე რა, დაახლოებით აი ესე აქვთ აი განსტაიუსი ხმარობენ კუჩის უმეტესო მაგე არახს. Მეორე კატეგორიის იარაღი, რომელიც გადადის, ეს არის უკვე ქარხნული იარაღი, რომელიც არის მაგალითად იგივე ზიგზაუერი, ეს არის საკმაოდ კარგი მოდელი. ეს არის ზიგზაუერის მოდელი, რომელიც არის რომელი ნომერი არის? 1911, 45 კალიბრია ზიგზაუერი არის. ზიგზაუერი წარმოიშვა ზიგის შვეიცარიული ფირმის, რომელიც უშობდა საკერავ მანქანებს და ზაუერის გერმანული შეერთებით, წარმოიქმნა ზიგზაუერი, რომელიც ევროპაში ეხლანელი კოტრდება, გაკოტრდა ევროპული დივიზიონი და ამერიკაში დარჩენილი და არის ძალიან კარგი ხარისხის იარაღებს უშობს. ეს არის ზიგზაუერი, ეს გადის მეორე კატეგორიის საკმაოდ კარგ მუშა იარაღებში. Არის ასევე ფონაში როგორ არის ზადა მიახლოებით განსხვავდება, განსხვავდება, იმიტომ რომ აი mai ხო ნუ თითქმის ძიმე არის იმიტომ რომ ის არ კონდეს იმიტომ რომ ამაში უფრო ლულა სქელი გამოიყენება აი როშია და რო ეს არის უფრო სქელი ლულა ვიდრე ეს არის ესე ჩემი მეგობრის არის ეს არის მილსპეკი მილიტარი სპეშალ ოღონდ ამი არ ახსა განსხვავებული ისა ეს არის ერთ-ერთი მეორე კატეგორიის კარგი არაღი სპრინგფილდის არის მილსპეკი იმიტომ რომ სასხლეტი ეს არის სამხედრო სასხლეტი და აი ძალიან რბილი სასხლეტი აქვს. და ეს შიგნი ეს ვიცი უბრალოდ შიგნი არის ვილსონ კომბატის მექანიზმი და ძალიან მაღალი დონის ის არის. მეორე და მესამეს შორის მეორეს და მესამეს შორის გარდამავალი არის რომელიც ახლა აქ აპაჩის ეს არის Springfield Armory-ის ოპერატორი რომელიც იქნება მეორე თაობის მეორეს
საბოლოო უყველაზე უმაღლესი საფეხური ოპერატორი ეს არის ტაქტიკური აქ უკვე პიკატინ ისრაელი აქ თუ და მაგრო სხვადასხვა სამიზნე ფანარი რაღაც თუ რამგეს არა აქ თუ უყურებ და ნუ ისეთი აი წინ სერიის არის რომ ეს ჩაიხედო აი ესე ამგემ დროს ტყიაში ამოწმო სასკლეტი როგორია ამასაც რბილი აქ ფამგის ყველა სესია იმიტომ რომ სამხედრო ის არის სასკლეტია და მესამე მეორეს და მესამე შორის გარდამავალი არის Springfield-ის TRP. TRP არის ქარხნულად კეთდება, ესა გაზგაზზე კეთდება ყველაფერი, მაგრამ ადამიანს სხვა შორს ქონდა აპაჩის ვიღაცა განსმიტი ზის და ხელით ხდება მორგება. აი მიკლიბა, მოკლიბა, აი მილიმეტრებში ჩაჯენა რო აი არა როგორც პერაციის აქვს რომ გემოზე აკეთებენ. ხო, ეგ არის TRP, რომელიც არის მეორე მესამე შორის. მეორე მესამე შორის არის ასევე კიმბერი, რომელიც უფრო ერთ-ერთ ყველაზე მაღალი ხარისხის იარაღად, ეს უბრალოდ 9 მილიმეტრი აქვს და წარმოდგენილი 1911-ია G10-ის ტარია, რომ და ცერი რო კარგად ჩაჯდეს, აი ესეთი ის არის, ეს ზოგს ეს ხო ზოგს ესი აქვს და ესეც ამისი ამისი ამას უკვე განსხვავებული ხო ესეთი ნავაროჩენია ეს ფაიბერ ოპტიკარი ეს არის და ეს ამ ეს სხვა შორის პირველი შემოიღოთ ბრაუნმა კობრა კეთქვია ანუ ამაზე გეტყვით მე ეს ჩეკერინგი ამის მოკლედ ეს კარგი იმიტომ რომ ეს ხელით ხდება ანუ ეს არის ჰენდმეიდი ესე ოღონ იგივე არა იგი ეს არ არის ჰენდმეიდი ეს არის ხელით არ კეთდება მაგრამ თავიდან ბოლომდე ხელით ხდება მიჯენა და ერთ-ერთი მაღალი ხარისხის იარაღია შემიძლია გითხრათ რომელიც თქვათ არის აქ წარმოებული. მეორე რა შემიძლია გითხრათ რომ მესამე კატეგორიის იარაღი რომელიც ეს ჩემია. ეს უკვე ჩემია. ესე ჩემი არ არის ეს ჩემი. კბილელობა ბოლოს შემოიხე. ეს არის მესამე კატეგორიის იარაღი ეგრეთ წოდებული ხამასა. დიდი მადლობა აჩტეტოშ რომელიც მიშოვა და ბექაჟორჟულიანო რომელიც გააკეთეს ეს არის მამონტის ეშვის ტარები. მეც მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩემ მეგობარს დავპირდი და უკვე გეტყვი. იცის შენ. დამაკვალიანი მაგისთვის. მოკლედ ეს არის მესამე კატეგორიის ყველაზე მაღალი ხარისხის იარაღი, რომელიც არის რამოდენიმე ამერიკაში. კერძოდ კეთდება აი რო შევადარო თუ ლულის სისქე. ნუ ეხა რა აშკარა არის. ფოლადი სხვა არის ვაფშე. Match-grade barrel ესე ქვია, განსხვავდება. ანუ ეს არის ესე იგი 911-ების ტოპი, ტოპი. ხელით ხდება თავიდან ბოლომდე. თავიდან ბოლომდე. ბოლომდე აი ყურეთ ამისი ხმაც რო ნახოთ, აი სხვა. ვაფშე სხვა არის. აი და უყურე აგიტომ არ ჰენდმეიდი. უყურე რა ხდება, აი შეხედე, აი ძალიან ოდნავ და უზუსტესი იარაღია. ეს არის Ed Brown-ი, ეს არის კრედო Crypte Edition, Crypte Edition-ი. და ხელშიც მაგაზე. ეს ამა ეს გაუკეთა გადამდგარ სპეცსამსახურების თანამშრომლებს, რომელთაც აქვს თავიანთი რაღაც გარკვეული სისტემა ჩამოყალიბებული, აქვს რაღაც Crypte Edition, რომელიც არის ტურთების გაცილება დაცვა და იმად გაუკეთა და აქ ძალიან შეათი ამისი სამი წელი ვიდექი რიგში რო ეგ მეშო. განსხვავება რა აქ? უყურეთ მაგველი. ანუ რა ხდება? თქვენ რო ამაში ესენ ხო 1911 რაც აქ რო აი ეს მჭიდები ურთიერთცვლადია ყველა მოდელზე ცვლი ეს არის Ed Brown-ი რომელიც არის ამისი არა ეს აი ეს ვიძუ Wilson Combat-ი ყოფილა Wilson აი ეს არის რომელიც ამაზე მიდის ხო ჩაულები კი ბატონო იგივეა ეს რომელიც ამაზე მიდის იგივეა აი როგორც ბლოკი მჭიდები მიდის Celtic-ზე ხო უყურეთ როგორი სიტუაცია არის ამაში ხედე ამას როგორი ზაბრი აქვს ეს არის მაგველი ხო სისტემის დროს გამოცვლის დროს გამოცვლის დროს როცა ბძოლა ომია სადგა იგი ამას ოდნავ ჩასვავდას ვერ მიარტავ და ჩასულია ამას აქვს პრაქტიკული როლის იარაღი ეს არის ამას ლაკოჩი ვიტუკეთებ ხო გადაგებული ის რა განსხვავება რომ ამას ეს არის Ed Brown-ი არის ძალიან ისე ცნობილია არის რამოდენიმე ფირმა Ed Brown-ი, Wilson Combat-ი, გაბოტგანი, აი რაღაც კატასტროფა, დამასკოს სლაიდერებს აკეთებს, აკეთებს მეტეორიტისაგან მილიონი დოლარი ღირს, ნუ ხა მე არ ვიცი ხა ეს არაღი როგორ უნდა ისროლა, არ ვიცი, მაგრამ რაღაცა 10 საერთოდ ნორმალური ამერიკაში, ნორმალური მესამე კატეგორიის იარაღის ფასი იწევა 3500 დოლარი. ეს კეთდება ხელით, ხდება ხელით გამოჩარხვა, ხელით ხდება მიყვანა, მიტანა და ამის ყველაფრის ხელით ხდება მიტანა და ეს იარაღი
ეს უშვებს და ამ იარაღის მე უბრალოდ ეს ვიცი რომ ვიკითხე ამერიკაში რომ მირჩიეს ეს ამ იარაღის ეგრეთ წოდებული სროლა მიზანში გასწორება ხდება ამერიკის სპეცსამსახურების თანამშრომლების მიერ სპეცრაზმის ესე რომ ვთქვა მიერ და საკმაოდ ზუსტ გამცადე და ძალიან ზუსტი იარაღია და უყურე რა განსხვავება აქ ISN-ი რომ ხელში ისე ჯდება რომ ვერ არის აქ ტარის მცველი და რომელიც არ გაძლევს საშუალებას მაგრამ უყურე ერთადერთია 1911 ესე ხო არისთვის რო დააწვე ეს ჩააკ და შეგილე მერე დაუშვი. არაზოს და უყურე სკელეტიზირებული ისა აქ. რა ქვია ჩახმახი. ზუბუქია უფრო, მაგრამ ითქმება ერთ-ერთ ყველაზე გამძლეს დაფერვა არის რაღაც თავის მეოთხე კატეგორიის თვითონ უძახიან ამ საკმაოდ ისეთი იარაღი. ამის ფასი მიახლოებით რა არის? ამერიკაში არის 3.5. 3.5. ამერიკაში ესე. მოკლედ ეს გვინდოდა ეს ლეგენდარული იარაღზე მოკლედ ველაპარაკა როგორც არის 1911 და შემდგომში შემდეგს ალბათ ვილაპარაკებთ P38-ზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იყო და high powers. ხო არ გამოაჩენ, მაინც დატოვე ინტრიგა. შემდეგ ვიდეოს ესეთი P38 თუ გინახავთ. უუ, ეს რა არის, ბიჭო, ბიჭო, ეს. ხო ამაზე მოუყვები ეს რა არის, საკმაოდ იშვიათ P38. ეს რა არის? უეჭველი სანახავი არის შემდეგი ვიდეო. გამოიწერეთ ჩემი ახლა და ბერგა ვიდეო შემოგთავაზებთ. აბა დროებით გემშვიდობებით, არ დაგავიწყესო და ალაიკო, მოიწონო ჩვენი არხი და რა ვიცი, კომენტარებში რაც გაინტერესებს, შეგიძლიათ დაწეროთ ჩვენ ნახულობ კომენტარებს და რა გაინტერესებს, ასე ანუ ისე დიარახს ნუ მოითხოვთ, რაც არ შექმნილა. ხო და ნუ მაგაზე არა. ხო და დანარჩენ რაც საქართველოსი ვინმეს აქვს, თხოვთ და ხო, იმიტომ რომ ეხა თვითონ დაიწყეს უკვე ბევრმა. კი, კი, ჩავგინდა რომელსაც აღარ იმიტომ ესენი ყველა მოტანილია. ხო, გადატანის უფლები და ასე შემდეგ, ასე რომ ზოგსტარების უფლება. კი, ზოგსტარების უფლება. უმრავლესობა აქ რაც არის, ტარების უფლებით ქონდა და დიდ მადლობა მათაც, იმიტომ რომ ჩვენი ნდოებს უყურებენ და მადლობა მეგობრებო იმისთვის, პირველ რიგში ზაზას მადლობა, აპაჩის მადლობა და თქვენ რომ მოიცალეთ ჩვენთვის, ასე ვთქვა და აი ხა გველოდებიან აქო თავისი არაღები და უბრუნოთ. ასე რომ გამოიწერეთ ჩემი არხი და ბევრი კარგი ვიდეო შემოგთავაზებთ. აბა დროებით.